საქართველოს დედაქალაქში სიძულვილის ჯგუფები თბილისში დილიდან შეიკრიბნენ და ღირსების მარშის გამართვას აპროტესტებდნენ. გარდა ამისა, უპირისპირდებიან ყველას, ვინც გზაზე გადაეღობებათ. სცემეს ჟურნალისტებს და მათ ოპერატორებს, დაარბიეს ოფისები, დახიეს პარლამენტის წინ ევროკავშირის დროშაც და მის ადგილას ჯვარი აღმართეს. რუსთაველის გამზირზე განვითარებული ძალადობრივი მოვლენების გამო თბილისი პრაიდმა ღირსების მარში გადადო. Თბილისი პრაიდის კვირეული საქართველოში 1 ივლისიდან დაიწყო. კვირეული ღირსების მარში თუნდა დასრულებულიყო, მსვლელობა დღეს 5 ივლის 18 საათზე რუსთაველის გამზირზე უნდა დაწყებულიყო. თბილისში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით მოქალაქეების შეფასებები ჩავწერეთ შიდა ქართლში. მათ ჩვენმა ჟურნალისტმა კითხა, უნდა ქონდეთ თუ არა LGBTQ თემის წარმომადგენლებს სიტყვისა და გამოხატვის უფლება. ჩვენს მიერ გამოკითხული მოქალაქეების მოსაზრებები კი ასეთია. ჩვენ აგრესიულად არ უნდა მოიქცეთ იმ ხრივ, რომ თუ ქრისტიანი ადამიანები ვართ, სახელმწიფო ყველანი უნდა დაიცვას. Მაგრამ თვითონ საზოგადოებაში არ უნდა იყოს ეს რეკლამირება. Არ არის ასე გამომწვევად მოქმედება აუცილებელი და გამართლებული. რა თქმა უნდა, მე არ ვემხრობი ძალადობას, მაგრამ ჩვენს ქვეყანაში, რომელიც არის 1500 წლის ქრისტიანობის ქვეყანა, საზოგადოებაში ასეთი საქციელი, ვფიქრობ, რომ არ არის გამართლებული. ჩემის აზრით, დღევანდელი მდგომარეობა არ მოითხოვს იმას, რომ მასობრივად ჩაერთოს საზოგადოება, რადგან გარკვეული პოლიტიკური ჯგუფები სათავისით იყენებენ ამას. მე ერთი რამე ეს ვიცი, რომ არც ერთმა მხარემ და არც მეორემ მე არ უნდა შემაწუხონ, ამიტომ არც ერთის აქციები და არც მეორე მხრის აქციები მე არ მომწონს, მინდა სიწყნარე ქვეყანაში მიცხოვრო. სახელმწიფო უნდა იცავდეს ყველა საქართველოს მოქალაქეს, მაგრამ გარკვეულად ან ერთ მხარეს, ან მეორეს, ან მესამეს, ან მეოთხეს არა, ყველას უნდა მოწონდეს. საერთოდ ყველანაირი ძალადობის წინააღმდეგება რა მოტივითაც არ უნდა იყოს, იმიტომ რომ ყველა საკითხის გადაწყვეტა შეიძლება კულტურული მეთოდით, ცივილური მეთოდით და ასე ყველას უფლება აქვს თავისი პირადი ცხოვრება თვითონ განკარგოს. უბრალოდ თანაცხოვრებისთვის უნდა მოძებნოთ ძალიან ცივილური ფორმა. სახელმწიფო ძალადობისგან უნდა იცავდეს ყველას და ყველაფერს. მათ შორის უპატრონო ძაღლებსაც კი. მაგათი მოკლცა საჭირო, როგორ შეიძლება და არ შეიძლება. რაც დღეს ხდება საქართველოში, ყოველთვის შეუწყნარებელი ეგ ამბობა.